დამიხატე სიმღერა. მე მგონი ყველაფერს ამბობს ეს სათაური თუ რა თამაში უნდა იყოს. აკვარიუმში არის სიმღერების სათაურები, სახელები მოთავსებული და ჩვენ ვეჯიბრებით მივდივართ, ვხატავთ სიმღერას, ვუხსნით ჩვენს მეწყვილეს. ამ შემთხვევაში ჩემი მეწყვილე არის ნიკო, შენი მეწყვილეა საუბედუროდ ილო. კარგი, დავიწყოთ. მოდი როგორ ვთქვათ, ტრადიციულად ჩვენ დავიწყოთ. დავიწყოთ ჩვენ რომ სტუმარი შეხურდეს, არაფერი ჭირდება იმას გასახურებლად. მე დავიწყო? ამოიღე და მე გამოვიცნო. დახატე სიმღერა, დამიხატე ერთი სიმღერა ლანჩ. გაიხედე ნიკო იქით. გავიხედო რა. მეთქი რაზე მე. ხო, ადვილია? არც ისე. აბა წავიდა. მე გამოვიცნობ. სხვა ვერსიების დაძახება შემიძლია ყველაფერი. კი. წავიდა. წავიდა. სიმღერა. ილო. არა. ციკლოპ, მე შენს მეტი, არა ცალ-ცალად ციკლოპი არ არის. ეს ნუ წანი შენ თვითონ ივარაუდე. ყურდღელი და ბაჭია. მე მგონი ჩიტია. ჩიტი არა, ბიჭო, რას ხატავ შენი? კარგი, ხმა არ უნდა ამოიღოს. ორი ადამიანი, ორად ორი მეგობარი, ორი ჯუჯავა. მე ხო და შენ მეთქი რაღაც ეგეთი ამბავი ხო არა. აბა იცი გასაგებია, ერთი ქულა ჩვენია. აუ როგორ მიყვარს თამაშობანი, რა კარგია. შობანი. შეიძლება რომ სულ ვითამაშო. ერთო ჩემო გაიწი აქედან ვანიკო. შეიძლება მე განახო და რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, აბა გამოვიცნობ, აბა გამოვიცნობ. ხო ისა ქართული სიმღერებია? ქართული სიმღერებია, მე მგონი. ყოველ შემთხვევაში ძალიან გაცნობია. ადგილი გაუცვალეთ ხო? აბა ხო, რა თქმა უნდა. საპატიო ლოჟაში. შენ ისე აიღე რომ არ გამოჩნდეს და ხმა მაღლა. უი ეს სიმღერა რა სიმღერა ორი ჯუჯა რაღაცები არ იძახო. აბა, არ ხატავს. დადე ეგ და სხვა აიღე. თვითონ ვერ ხედავს რო არ ხატავს. ილო ხედავ შენ რა არის იცი? ოღონდ ეს მზე არა. მოიც, მოდი აქ. მზე არა? არ გვინდა რა ვერბალური დახმარება. აი, აჰა, კაი. ნუ აი არ გინდა არ ისაუბრო, მარტო ხატავ და ჩუმად ხარ, როგორც ვანიკო. ხო რა, ანუ აი ეს, აჰა. კაი, მაშინ რომ მივხვდე რა არის ესე. რომ მივხვდე რა არის. აი ეხა მივხვდი. ეს არის მემაოცებენ ლამპიონები? ხო. მელია კუდაგრძელია. მიდი ნიკო. კარგია. მაგარი და ოღონდ ეს მეშინია კი. კი, მიდი ნიკო. ამოაწვდი, აი მე მაგრად ანიშნა, ოღონდ ეს მზე არა არა არის. ეგრევე გაყიდა და მე გამოაწვდი. ვნახე, აბა, წავიდა. არიქა. აბა, წავიდა. და წახვედი ხო? მოიცა კაცო, დავხატავ, აი სახეს ავახე. ო, აი თვითმოტივაცია აი ძალიან საინტერესოა. ძალიან ო. უი, მე ვიცნობ ეხლა. მოიცა, აი ჯერ ვერ რას კადრულობ ნიკო? იცი რა კაცო. შენ რა ხდება კაცო? გადაცემა. მოიცა ერთ წუთს. აჰა. აი, საინტერესოა. აი. რა რთული კონსტრუქციაა ღმერთო. რა არის ჯერჯერობით ვერ კიტრს გავს აშკარად. ხო, ეხლა წავიდა. კი, ბოსტნეული. ის რა დახატა? კიტრს ჭამს. მოიცა. მოიცა. მოცლილი ვარ. აბა. ვაიმე. აი. ჰეი, ჰეი, ჰეი. ო. საინტერესო ადამიანია. მეორე ხელი აქ ჭირდება. მეორე ხელი აქ ჭირდება. ბიჭო, ის მთლიან სურათს ვერ ვხედავ. აუჩი. რა არის ისა? აი, ჩუმად. მოდი აქ დადე. ეს საზამთრო გიფეშქაშო არა, არა. არა. ეს საზამთრო გიფეშქაშო იმიტომ. საზამთრო. ქართველი, კაი, პირდაპირ რომ წამეწერა ლამპიონი მეთქი იმისთვის გაიქნებოდა. არა, ადამიანის ეროვნება ხო, ეროვნება დაბელია რა, ხო უნდა გავიგოთ რა ხდება? ქართველო ხელი ხმალს იკარა რა. და რა უქენი მერე ხმალს? ხმალი ავლესოთ ხმალი ავლესოთ ქართ. ის ალესია? ილოზე ჩაეცვალოს მაშინ. არ რა სიმღერა წაიმღერა? ქართველო ხელი ხმალს იკარო. არი არა. არა ნუ ვერ გამოვიცანი, კაი, გადაბარე. ილო გამოიცნო. ვერას დროს ვერ გამოვიცანი. ელექტროსალესი ეხლა მე ვხატავ? კი, ეხლა მიშა მიუშავთ, მიშა. მოგიწმინდე, მე მოგიწმინდე. გამოდი შენ აქ. აბა, აბა. ილო აქეთ გამოდი. აბა. რამდენჯერ მიოცნები ასე ჯერ არ ამოიღო, არ ნახოს ილო. არა, არა. შენ ხო იქ ილომ არ მოკლას თვარი? არა. იქ გადე. ლოჟაში გამოსასწორ აუ, რა ხელაა. არბიტრობა არის, აი ცალკე ჟანრი აბსოლუტურად. არა ქონა, მე ვერ დავუშვებ აქ უწესრიგობას რა, შანსი არ არის. კარგი, კარგი. აბა კარგიო, დაიწყო. დაიწყო. ხატავს ბიჭო, ეს ისე ეს ბიჭო, თან რას ხატავს? კარგად ხატავს. ეჭვი მაქვს რომ ზღვა არის. ევ. ეჭვი მაქვს რომ თოლიაც გაჩნდება მალე. აუ რა შემართებით ხატავს, ესე რომ იცოდე. ანუ ეს არის საშინელება ხდება რა აქ. ხო, ესა იძირება გევი მაგ. არა. აი აქ ნახე. რა? ურვალი. მართავს გემს. მართავს გემს. მართავს, თვალი აქვს ჩაკრული. თვალი აქვს ჩაკრული, კაპიტან ჯეკია თუ რატო აქვს თვალი? თვალი ჩაკრული აქვს? და შეიძლება აფრები არ არის, იძირება გემი არ არის და. აუ ბიჭო, ის ხო არ არის? კი ვარ მე? ახ, გამოვიცანი მგონი? ვერ გამოვიცანი. სტურვალი ესე აკეთებს რა ქალი. ჯიგარი ხარ. აუ ეს კლიპის სცენა იქნება. არ არის, კლიპის სცენა არ არის. სიმღერის სახელია ეგრე? მისამღერია. გემი. შუა ზღვაში გადამეგდე ნავიდან, არა? არა. არა, თვალს გვიკრავს კაცს. არა, ეს კაცი მღერის თვითონ რა, ეს მღერის. ცოტა იცი რა გავს ის კლიპი რო იყო. შენზე ოცნება ქარს გამატანე. კაი, როგორი ზღვა არის ეს, როგორი ზღვა არის? ადიდებულ ზღვაში, ადიდებულ ზღვაში ეგ არის, ეგ არის. შენო ნუ გეშინიაო რა, ესე. არ კაია, კაი. თავდაჯერებულობას გამოხატავდა რა. თვალი ჩაკრული. ჩემი ჯერია როგორც მე მახსოვს. ხო, მაგრამ მოგიწმინდათ, რატომაც ძალიან გაასწორა ამის მოწმენა. მე კი ვიქნები ჩამქრალი გემი. ჩამქრალი გემი, კი. რა ვიცი. აა, თავიდან ჩამქრალი გემის დახატვა მინდოდა, მაგრამ ვიცოდი რომ უფრო ჩამქრალი გემი. აბა, მსოფლიოს სიმღერაში არ იქნება მე მგონი. არ იქნება. სხვა ჩამქრალი გემი. მაიცადე? ბობოქრებულ ზღვაში. მაიცადე, დავიწყე. აიცა. მე შემიძლია. ნუ ადამიანებს ძირითადად ერთნაირად ვხატავთ. ყველაფერს ერთნაირად. რა იცი თუ ადამიანი? არის ეს რას ხატავს? ცუგა. იქეთ იხედება ვიღაცა. წუნა და წუწუნა. წარიკითხება აბა ჩემს. არა, მოწყენილია. კასპერს გავს არა? მულტფილმი რო იყო კასპერი მაგას გავს. მაგრამ ეხლა აღარ, ეხლა ბაჭიას გავს. აა, გზაზე გაჩუმდი? გაჩუმდი? არა, მე მივხვდი. მე მივხვდი. ესა წყალი. საწყლად. კურტილი. საწყალი კურდღელი, ეს? საწყალი. მე მგონი დავხატე საწყალი კურდღელი. შემდეგი არის ილო? ილიანია. ილოა და მე ვიცნობ. პრინციპში აქედან უკეთესად ჩანს და აქედან. შეგიძლია კი ბატონო. აქედან ვუყურებ. ოღონდ მთავარია იქ რაც წერია ის არ დავხატე. აი ამ მივბრუნდები. რა კარტი მოგივიდა ბრატ? კმაყოფილია მე მგონი არჩევანით. აბა. აბა რას დახატავს ერთი ნეტა ეს? აა ისევ. ზღვა ალბათ. ისევ რა თქვა. იმედია ორჯერ ერთი სიმღერა არ იქნება, ისევ ნავი. ნავი. შუა ზღვაში გადამაგდებიდან არა, ბოდიში ის გემი. აა. ნავი დახატა. ოკეი. ნავზე რა სიმღერა ვიცი? ღერი თავის. მე ვარ ნავში. ნავზე. აქ კიდე რამე მინიშნება აი მინიშნება ეს არის. მივდივარ ზის და სახლი დაუხატე. მე ვზივარ ნავში და მივდივარ. სახლი დაგეხატა ბიჭო. სახლი არა, იცა, იცა. ნავში. და მივწურავ ზღვაში. ჩემი აზრით ეს ვინ? ეს ვინ არის? ადამიანი. ვინ არის ეს ნიაზია ეს მე? წაშალე ნიაზმა არ დაგვინახოს. ნიაზმა არ გაგიგოს. რა გინდა თმები როგორც არა, ნიაზმა კითხვა და მეგობრობა და პატივისცემა. აბა მიდი ნიკო, შენ დახატულს ველი. ახლავე ვანიკო. მიგრევე უნდა სიმღერის სათაური ოღონდ შენ რას გამოიცნობ ეგ არ ვიცი თორე. რა? აუ! რა? აუ! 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 აბა ცადე. რა ვიცი რა კითხა. რა წერია ასეთი აზე ხო? ვიცი, ძალიან მაინტერესებს. უკვე სპორტული ინტერესი მაქვს, რომ გავიგო რა წერია. აჰა. აჰა. რადიო? ნო. მანქანა. აი ბიჭო. რა გინდა მე მსჯელობის უფლება მაქვს. რა პრობლემა? ოღონდ კითხვის ნიშანი არ იყოს. მსჯელობაში. ხო, ცალსახად ეგ. მანქანა, ავტომობილი. აა. დუ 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 აბეს არა მოდის აბეს არა. ეგ არის. სად არის? აი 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 გზა არ სხვა. მე გამომივიდა და ვერ აღიწერე მე. ეგ ჩავაბრუნე. მგონია ჩემი ჯიბი. კარგი, შემდეგ ვერ გამოვიცანი. იცით მოდის. მიშა, გთხოვ. ჩემი ჯერია, ხო? კი, თქვენი ჯერია, გამოიწიე შენ ნუ. აბა, აბა. უყურე, ბიჭო. აჰა, გასაგებია. შენ გამოცნობაზეა ეხლა ყველაფერი რა. გასაგებია. აბა. ისმენ? აი ესეთი. ილო. შეგიძლიათ. აბა, ყურადღებით. აბა. რა ეგრევე ხატვას იწყებს, თო შესაშურად. ხატავს ისო ხერი მაგრად. აჰა. ბერხშტეინი. აი რა არის ეს? მაგიდაზე რაღაცები აწყვია. ვაშლია. ან ფორთოხალი. ვაშლია. ანუ ზოგი რო პატარა, ზოგი დიდი, ნეტა თუ აქვს მაგაში მნიშვნელობა. ალბათ იქნება. აჰა. გაიყიდი? არას ბულბა. ვახ. აპ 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 მოდი გეტყვი შენ ყურში გეტყვი. არა ეს გაიგე. ჰა? ეგ რა თქვი, ვერ გავიგე. ის მაგარია. ხო, ეგ არის. ხო, ეგ არის. ეგ არის. ადამიანი ეგ არის ხო? ადამიანი ტორტი. მაგარი დახატა. ერთი წამით. ოპა! დოლარებზე ფიქრობს, აჰა, დოლარები არ არის აქ ის რა ქვია. მაინც და მაინც. ფულზე, კაი. იყოს ეროვნულებში წავიდეთ, ეროვნულებში. ხო, ლარები. ლარი და ვაშლი რა კავშირში შეიძლება იყოს ერთმანეთთან? ვაშლები, ლარეები არის. ლარი ფული არა. მაინც მიდი რა, კაია, მიდი. კარგად მიდიხარ, სწორად მიდიხარ. ანუ ვაშლები. ზუსტად იქ ხარ. აი, აჰა. ლალები, ლალები აჰა, არა, არა. ერთი კვერცხი, არა, ერთი კილოგრამი, სამი ლარი. ვაშლის გამყიდველო? ეგ არის. მიწა დასაყრელო. სწორია, სწორია. არა, მე დავაკლე აი ამ ეს თვითონ ფულს ხვდებენ ხოლმე რა. ნიკა მიხვდა, ნიკა მიხვდა. მაგარია. ყოჩა, ყოჩა. ეგ არის. მშვენივრად ჩაამთავრეთ ეს თამაში, მეგობრებო.